Արտալիա բունებრივი գազის სამომხმარებლო ფასი არ გაზრდილა, მაგრამ 1 იანვრიდან ამოქმედებული ტარიფი რეგიონებისთვის მხოლოდ ივლისამდე იქნება ძალაში, რადგან როგორც გაერკვა ქართული მხარე აზერბაიჯანთან სოკარის მიერ ჩვენს ქვეყანაში განხორციელებული ინვესტიციების ტარიფი დამოღების საკითხზე ჯერ ვერ შეთანხმდა. ენერგეტიკის სფეროში ექსპერტები იმაზე საუბრობენ, რომ ინვესტიციების გარდა საქართველოს ხელისუფლება აზერბაიჯანისგან გაზის შეძენის ახალ ფასს აწარმოებს მოლაპარაკებებს. ამ თემებზე დამატებით ინფორმაციას დავით ჯალღონე მოგოწვდეს. დავით, გამარჯობა, აგისმით. მოგესალმებით. ივლისიდან საქართველოს რეგიონებს შესაძლოა გაზის დღეს არსებული ტარიფი შეუნარჩუნდეს ან სულაც გაეზარდოს. ეს იმაზეა დამოკიდებული, სოკარის მიერ გასულ წლებში გაზიფიცირების თუ ქსელის რეაბილიტაციისთვის დახარჯული თანხები აისახება თუ არა სამომხმარებლო ტარიფში. ეს თანხა, როგორც ჩვენ გავარკვიეთ, არის 150 მილიონი დოლარი. ქართული მხარე ითხოვს, რომ ეს ინვესტიცია არა მომდევნო 3 წლის ტარიფში, არამედ 2022 წლის შემდეგ, ზემე კი ისევ რომ გადახედავს გაზის საყოფაცხოვრებო ფასს, იქ გაითვალისწინოს ისე, რომ მოსახლეობის ხარჯი საგრძნობლად არ გაიზარდოს. მოვისმინოთ ზემე კის განმარტება. რაც შეეხება ხელშეკრულებით განსაზღვრულ იმ პირობას, რომლითაც 150 მილიონი დოლარის ოდენობით არსებული ინვესტიციების ტარიფში ასახვა 2020 წლამდე არ იყო განსაზღვრული, ის მისი ასახვა უნდა განხორციელებულიყო 2020 წლის შემდეგ პერიოდში. აი ეს არ არის ასახული დღეს არსებულ ტარიფში. მიღწეული იქნება შეთანხმება აღნიშნული ინვესტიციების გადაბადებასთან დაკავშირებით. არა მიზას შეწონილი, არა გონებრივი იქნებოდა ამ ინვესტიციების ეხლა ტარიფში გათვალისწინება. თუ ეს შეთანხმება ვერ იქნება მოხდებული, ბუნებრივია 6 თვის შემდეგ კომისია იმჯელებს უკვე იმ ფაქტობრივ ინვესტიციების ტარიფში ასახვაზე, რომლებიც ამ ეტაპზე არ არის გათვალისწინებული. მართალია, გაზის ფასი ამ ეტაპზე მაინც შენარჩუნდა, მაგრამ ეს ერთის მხრივ სოკარის ინვესტიციების გაუთვალისწინებლობით, მეორეს მხრივ კი ნავთობისა და გაზის კორპორაციის მიერ სოციალური გაზის გაიაფების ხარჯზე მოხდა, რაც თავის მხრივ კორპორაციის მოგების შემცირებას ნიშნავს. ვისთვის რა შედეგების მომტანია ეს გადაწყვეტილება, ამის შესახებ ჩვენ ენერგეტიკოს გია არაბიძეს ვესაუბრეთ. ბუნებრივია მოსახლეობისათვის ეს არის მისაღები, იმიტომ რომ ეკონომიკური პრობლემების გამო ჩვენს მოსახლეობას ნამდვილად არ აქვს ახლა ის საშუალება, რომ მომატებული ტარიფით გადაეხადოს ქნებავთ ელექტროენერგიის საფასური, ქნებავთ გაზის საფასური. განსაკუთრებულად ზამთრის თვეებში. მაგრამ ეს პირველში აუცილებლად კორპორაციის შედეგებზე და მის მოგებაზე და მის თანხებზე იმოქმედებს. ბუნებრივია, მას შეუმცირდება თავისი მოგება, შეუმცირდება ის თანხები, რომელიც ის წლების განმავლობაში სხვადასხვა ენერგეტიკული ობიექტების მშენებლობაზე დაბადებდა. ნავთობისა და გაზის კორპორაციამ რა თანხები ძდათ მომოსახლეობის სასარგებლოდ, საკმარისი იქნება თუ არა ეს ივლისში გამოჩნდება, როცა სემეკი სოკარის 3-წლიან ტარიფს დაადგენს. თუმცა ამ თემის გარდა გია არაბიძის ინფორმაციით, ასევე ორგანიზაციის მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის ხელმძღვანელის აზრით, საქართველოს მთავრობა აზერბაიჯანულ მხარესთან სოკარის მიერ ჩვენთვის მოსაწოდებელი გაზის ფასის გადახედვაზეც მუშაობს, რაც მედიისთვის ღია ინფორმაცია არ არის. სწორედ ამიტომ ენერგეტიკოსი მურმან მარგოლაშვილი მიიჩნევს, რომ ეს პროცესი, ისევე როგორც რუსეთიდან სომხეთში გაზის ტრანზიტის ფასი, გამჭვირვალე უნდა იყოს. მაქსიმალურად უნდა ვცადოთ, რომ გამჭვირვალე გავხადოთ მოლაპარაკებები როგორც სოკართან და როგორც გაზპრომთან, შემოვიყვანოთ ისინი კონკურენტულ და არა ცალ-ცალკე ერთმანეთისგან იზოლირებულ სეგმენტურ იმაში ბაზის სეგმენტებში და მაქსიმალურად მოახდინოთ აი ამ გამჭვირვალობის გამოყენება იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი როგორც მოქალაქეების, ასევე ეკონომიკის ინტერესები, იმიტომ რომ ეკონომიკა არის საფუძველი და მოჩვენებითი დაბალი ტარიფები კი რეალურად ანგრევს ჩვენი ქვეყნის როგორც ეკონომიკას, ისე ბიუჯეტს და შემეძლია გითხრათ, რომ საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს ექსპერტების შეფასებით სადღაც 220-250 მილიონი დოლარი არის წლიური ის ხარჯი მიუღებელი სარგებელი, რასაც ჩვენ გავიღებთ იმისთვის, რომ ხელოვნურად ტარიფები შევამცირდოთ გაზში. სოკარი და ნავთობისა და გაზის კორპორაცია ამ ეტაპზე განმარტებებს ჩვენთან არ აკეთებენ. რაც შეეხება გაზპრომთან ურთიერთობას, ქართულ და რუსულ მხარეებს შორის სომხეთში გაზის ტრანზიტთან დაკავშირებული კონტრაქტის ვადა წელს ამოიწურება და 2021 წლიდან მხარეები განახლებულ პირობებზე უნდა შეთანხმდნენ. ბექა, მადლობა, დავიჯალაღონია.